Thank you very much. დიდი მადლობა. იმედი კეთევან ქარტავა. პირველი კითხვა თქვენთან ალბათ უმაღლესო წარმომადგენელო ევროკავშირის საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა საგზაო რუკაზე და იმ კონკრეტულ გეგმებზე, ღონისძიებებზე, რომლის გადადგმასაც საქართველოს ხელისუფლება აპირებს, საქართველოს მთავრობა აცხადებს, რომ მათ სურთ უფრო მეტი, ანუ მიღმა ასოცირების შეთანხმების. ჩვენ გვინდა მოვისმინოთ თქვენი შეფასება ამ საგზაო რუკასთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ საქართველოს შემდგომ ინტეგრაციას ამ ორგანიზაციასთან. ოფიციალური თბილისი საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა ამბობს, რომ მათ სურთ გახდნენ ამ ორგანიზაციის წევრი, რაც შეიძლება მალე. და თქვენ ბატონო პრემიერო, რას ელოდებით, რა არის ის მაქსიმუმი, რისი მიღებაც უახლოეს წლებში შეიძლება იმ გამოწვევების გათვალისწინებით, რომლის წინაშეც თავად ორგანიზაცია დგას. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია უვიზო რეჟიმის მნიშვნელობაზე საქართველოს მოქალაქეებისთვის. ბატონო ევროკომისარო, ეს კითხვა თქვენთან მაქვს. ვიცით, რომ გარკვეული წუხილები არის ევროკავშირის რამდენიმე ქვეყნიდან და საქართველოს ხელისუფლება აპირებს რეგულაციების გამკაცრებას. საქართველოს მოქალაქეებს სურთ თქვენგან გაიგონ ახლა, რომ არ ემუქრება უვიზო მიმოსვლა საფრთხე ამ ეტაპზე და რა არის ის რეკომენდაციები, რომელიც შეგვანარჩუნებინებს ამ მონაპოვარს, რასაც ქვია ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან თავისუფალი მიმოსვლა. დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან გაგვიხარდა რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან და სამთავრობო დელეგაციისგან აი ამ საგზაო რუკის პრეზენტაცია ძალიან მოგვეწონა, ძალიან თანმიმდევრულია, ძალიან მნიშვნელოვანია. მისი აქცენტი კეთდება ჩვენი ასოცირების შეთანხმების განხორციელებაზე და მიმდინარეობს ამ კუთხით მუშაობა. 20 შედეგი უნდა დაიდოს 2020 წლისთვის, სამიტისთვის და ასე გაგრძელდება ჩვენი საერთო ძალისხმევის ფარგლებში დარჩენილ თქვათ პერიოდში, ჩვენი მანდატის დარჩენილ პერიოდში. და ასევე ჩვენ განვიხილეთ საქართველოს მთავრობის ბრიუსელში ვიზიტის დროს და ევროკომისიის წევრებთან შეხვედრის დროს განვიხილეთ ის კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც შეიძლება გადავდგათ ერთდროულად. აქედან გამომდინარე ძალიან ამბიციური, მნიშვნელოვანი დღის წესრიგი გვაქვს. მე ნაკლებად მაწუხებს მაღალი დონის შენარჩუნება, მისიის მაღალი დონის შენარჩუნება. მე უფრო აქცენტს ვაკეთებ შესაბამის აქცენტს იმ მნიშვნელოვან დღის წესრიგზე, რომელიც ჩვენ უკვე გაგვაჩნია და მიმაჩნია, რომ ესე გაგრძელდება და პოზიტიური შედეგები იქნება მოტანილი და საქართველოს მოსახლეობა ამას იგრძნობს. მოკლედ დავამატებდი თუ შეიძლება ჩვენი ხედვა ესეთია, გვინდა რომ კეთილდღეობის მთელი სარტყელი არსებობდეს ევროპაში და ამისათვის ვცდილობთ რაც შეიძლება მეტი მეზობელი ჩავთოთ ამ პროცესში. გააჩნია ინტერესებს, შესაძლებლობებს, რა თქმა უნდა. საქართველომ განაცხადა, რომ მას აინტერესებს ნამდვილად ევროკავშირში ესეთი მონაწილეობა და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის სივრცე იძლევა იმის საშუალებას, რომ ეკონომიკური განვითარება, უკეთესი პირობები, საცხოვრებელი პირობები მოკლედ და საშუალო ვადიან პერიოდში იყოს თვალხილული და ხელშესახები. აი ეს წყვეტილობა შეიძლება ძალიან მალე ამოივსოს და ეს იქნება მომდევნო ნაბიჯები. ასე ვხედავთ მომავალს. მოდით აქცენტი გავაკეთოთ ხელშესახებ კონკრეტულ შედეგებზე, რაც საქართველოს მოქალაქეების ინტერესებშია. ვიზა ლიბერალიზაცია იყო ერთ-ერთი კონკრეტული მიღწევა და ვერ ვხედავ რაიმე რისკს თუ საქართველოს ხელისუფლება და საზოგადოება ზოგიერთ არც ვიტყოდი ნაკლოვანებას, მაგრამ რაღაც გარკვეულ ხარვეზებს თუ გამოასწორებს ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია და
მედიის როლიც ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მედიამ უნდა მოახდინოს საზოგადოების ინფორმირება, რომ თავშესაფრის ძიება არ იქონიებს შედეგს ევროკავშირში, იმიტომ რომ საქართველო მიიჩნევა უსაფრთხო ქვეყნად და ჩვენ საქართველოს ვუყურებთ ზუსტად აი ამ პრიზმაში. მე ვფიქრობ, მე მითხრეს, რომ რახან ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში 600,000 ადამიანი შემოვიდა ჩვენს ტერიტორიაზე და მხოლოდ რამოდენიმე 1000 აკეთებდა განაცხადს თავშესაფარზე. ეს მასშტაბები თავისას ყვება და ამბავს გვაწვდის, მაგრამ მინდა რომ მოგიწოდოთ, თქვენი შესაძლებლობები გამოიყენოთ მედიის წარმომადგენლებმა და საზოგადოებას აცნობოთ, რომ საქართველოს მოქალაქეები ვერ მოიპოვებენ თავშესაფარს ევროპაში, იმიტომ რომ უსაფრთხო ქვეყანად მიიჩნევა საქართველო. პირველ რიგში მინდა ნაცნობად გამოვხმაურო წინა შეკითხვის არს. ქართველი ერის არჩევანი დამოკიდებულია მხოლოდ ქართულ ერზე და არავის სხვაზე და ეს არის ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი. ჩვენ დღეს გვქონდა შესაძლებლობა ჩვენი მეგობრებისთვის წარგვედგინა დოკუმენტი, რომელიც მომზადებული იქნა ჩვენს მიერ, რომელიც გულისხმობს ინტეგრაციის გაგრძელებას ევროპულ სტრუქტურებში. საქართველო არის ლიდერი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობაში 10 წლის წინ, როდესაც დაიწყო აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტის განხორციელება, ეს იყო მართლაც ისტორიული მნიშვნელობის მოვლენა. საქართველომ წარმატებით გაართვა ამას თავი, მაგრამ ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის შესაძლებლობა, რომ გაგრძელდეს ინტეგრაცია, გახდეს ფოკუსირებული კონკრეტულ სექტორებზე. მე ვინაიდან დღეს დავიწყეთ ჩვენ კონსულტაციები და დღეს გქონდა ჩვენ პრეზენტაცია ამ საკითხის, რა თქმა უნდა, დეტალებზე საუბარი ჯერ შეიძლება იყოს ნაადრევი, მე შემიძლია გითხრათ ის, რომ აღნიშნული საგზაო რუკა დაგვეხმარება ჩვენ იმაში, რომ მოვახდინოთ საქართველოში დემოკრატიის კონსოლიდაცია, ავიყვანოთ ჩვენი წარმატება ახალ დონეზე, გავუმკლავდეთ იმ ეკონომიკურ გამოწვევებს, რომელიც არსებობს დღეს საქართველოს წინაშე, წარმატებით მივიყვანოთ მნიშვნელოვანი რეფორმები, მათ შორის ძირეული რეფორმები, სტრუქტურული რეფორმები, რომელიც დავიწყეთ, რომელიც ეხება ყველა მიმართულებას, განსაკუთრებით მინდა გამოვყო განათლების სექტორი. და მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული დოკუმენტი დაგვეხმარება ჩვენ იმაში, რომ საზოგადოებას ჰქონდეს კონკრეტული ორიენტირი, თუ როგორ ვითარდება და პროგრესირებს საქართველო ევროპული მიმართულებით. დიდი მადლობა.